studija. მოგესალმებით პატრიცემულ რადიო მსმენელებო, ღია სტუდია გაიყო ყველა თქვენგანი, ჟურნალისტი გიორგი ჩაკოშვილი თქვენთან ერთად ღია ეთერშია და ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვან საინტერესო თემაზე საუბარს, მოქალაქეთა ჩართულობა მუნიციპალიტეტების საქმიანობაში. მოგესალმებით, კარზეა მომდგარი თვითმმართველობის არჩევნები და ამ თემაზე საუბარი, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭიროა. მით უმეტეს, სერიოზული კვლევის შედეგებს გაგაცნობთ საამისოდ. Studijaში მოვიწვიეთ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი საბა ბუაძე. მოგესალმებით, ბატონ საბა. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და სწორედ ამ საინტერესო კვლევის შედეგებს გაგვაცნობს ბატონი საბა, როგორ რამდენად არიან ჩართული მოქალაქეები მუნიციპალიტეტების საქმიანობაში, რაში გამოიხატება ჩართულობა, რამდენად აქტიურები არიან, რამდენად ინფორმირებულები არიან ისინი. ერთ სიტყვით, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კვლევა ჩატარდა. ბევრი კითხვა გვაქვს ჩვენ სტუმართან, მაგრამ როგორც ყოველთვის თქვენც მოგცემთ საშუალებას ჩაგვერთოთ და თქვენც დაუსვათ შეკითხვები ბატონ საბა ბუაძე. სამისათვის უნდა ისარგებლოთ აი ამ ტელეფონებით 240-91-92 და 240-92-92. რასაკვირველია, ჩვენს ვებგვერდზეც შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, მოგწეროთ, ჩაგვერთოთ. FM 102.4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული და ვებგვერდის მისამართიც მოგახსენებათ radio1.g. ახლა სიტყვა ჩვენ სტუმარს, ბატონო საბა, რა კვლევაზე ვესაუბრებით ახლა ჩვენს მსმენელებს? რა მასშტაბის კვლევა იყო? როგორც თვითონ კვლევარები და სოციოლოგები უწოდებენ, რამდენად რეპრეზენტატული კვლევა და რასაკვირველია, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც თვითონ კვლევის შედეგები, კონკრეტული საკითხები, რა გამოიკვეთა კვლევაში და კიდევ ერთი უმთავრესი, რაში და როგორ გამოვიყენებთ ამ კვლევას, ვის მიეწოდა მისი შედეგები და ვინ და როგორ გამოიყენებს? კი ბატონო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში იმისთვის, რომ ამ საკითხით ხართ დაინტერესებული, თვითმმართველობების შიგნით მიმდინარე მოვლენები და ზოგადად დეცენტრალიზაციის თვალსაზრისით მიმდინარე რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა ჩამოყალიბდეს როგორც სრულფასოვანი სახელმწიფო და მუშაობდეს და მოქმედებდეს იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებით არსებობს. მნიშვნელოვანი არის, რომ ამის წინაპირობა, ამ კვლევის წინაპირობა და ასე ვთქვათ ბექგრაუნდი გავიხსენოთ. ეს კვლევა, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეხება მოქალაქეთა მონაწილეობის შესახებ არსებულ პრაქტიკას და ჩვენ სამი მუნიციპალიტეტის ბაზაზე მოამზადეთ ეს კვლევა. ანუ შევისწავლეთ სამ მუნიციპალიტეტში არსებული ვითარებას, არის ქალაქი ბათუმი, ეს არის ქუთაისი და ქალაქი ახალციხე და აი ამ მუნიციპალიტეტში არსებული პრაქტიკის საფუძველზე ჩვენ დავდეთ, ასე ვთქვათ, ის დასკვნები, რა დასკვნებამდეც მივედით. პირველ რიგში მინდა ვახსენო ზოგადად თვითმმართველობის რეფორმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის უშუალოდ მონაწილეობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თვითმმართველობის რეფორმა 2012 წლის შემდეგ საკმაოდ საინტერესოდ წარიმართა და ჩვენ გვქონდა როგორც პოზიტიური მიღწევები, ასევე საკმაოდ ნეგატიური ტენდენციები და ამ ბოლო დროსაც აი ეს ნეგატიური ტენდენციები განსაკუთრებით თვალსაჩინო არის, მე გულისხმობ აი ამ 7 თვითმმართველი ქალაქის შვიდი თვითმმართველი ერთეულის გაუქმებას და იმისათვის, რომ ჩვენ სათანადოდ ვიყოთ შეიარაღებული აი ასეთი ტიპის განვითარებებთან და ასეთი ტიპის ტენდენციებთან ურთიერთობისთვის, აუცილებელი არის, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტის საქმიანობაში ჰქონდეთ ეფექტურად ჩართულობის საშუალება და თავისთავად მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ არსებობდეს აი ამ ჩართულობისთვის საჭირო ინსტიტუციური ჩარჩო. 2012 წლის შემდეგ მოგეხსენებათ, რომ ახალი თვითმმართველობის კოდექსი შეიქმნა. ამ თვითმმართველობის კოდექსის შექმნის შემდგომ ჩვენ საკმაოდ ახალ საინტერესო განვითარებასთან გვქონდა უკვე საქმე 2014 წელს, როდესაც აი ეს ცვლილებები შევიდა ჩართულობასთან დაკავშირებული კანონში და ჩართულობის და გამჭვირვალობის მინიმალური სტანდარტები და კონკრეტული ფორმები განისაზღვრა თვითმმართველობის კოდექსში. ეს არის პირველ რიგში ინფორმაციის პროაქტიულად გამოქვეყნება, იმიტომ რომ ინფორმირებულობა თავისთავად არის წინაპირობა ყველანაირი ჩართულობისა. თუ მოქალაქე
ქალაქი არ იქნა ინფორმირებული მუნიციპალიტეტში და საჯარო დაწესებულებაში მიმდინარე მოვლენების შესახებ, ის ვერ იქნება ეფექტური და მისი ჩართულობა ვერ იქნება სათანადო ხარისხის, ასე ვთქვათ. ამიტომ აი ეს გამჭვირვალობა და გამჭვირვალობის ძირითადი სტანდარტის დამკვიდრება მუნიციპალიტეტებში არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. ჩვენ აი ამ კუთხითაც გარკვეული ცვლილებები, როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური ინფორმაციის ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით ჰქონდა. თუმცა მუნიციპალიტეტების ფაქტიურად აბსოლუტურ უმრავლესობას დღეს აქვს ინფორმაციის პროაქტიული გამოქვეყნების შესახებ საკრებულოს დადგენილება, ასევე მათზე ვრცელდება. და აკეთებენ თუ არა ამას? ეს არის ხო, აი ამაზე გადავალთ. მე მინდა რომ ჯერ საკანონმდებლო ბაზა, ასე ვთქვათ, მიმოვიხილოთ. ასევე არსებობს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, რომელიც ყველა საჯარო დაწესებულებებისთვის აწესებს საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის და გაცემის ვალდებულებას. შესაბამისად, ინფორმაციის ხელმისაწვდომობა არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ჩვენ შემდეგ გქონდეს სათანადო აღჭურვილობა იმისათვის, რომ აი კონკრეტულად ჩავერთოთ და ჩავერთოთ სხვადასხვა ფორმებით. ჩართულობაში რა იგულისხმება? ხა კანონში შესული არის ცვლილებები, რომელიც მოქალაქეებს აძლევს პეტიციების წარდგენის საშუალებას, ასევე კანონით გათვალისწინებული არის დასაღლების საერთო კრებები, ასევე სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოები, რომელიც მოქალაქეებს და სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებს წარმოადგენენ მუნიციპალიტეტის აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასევე საკრებულოს ხდომებში პირდაპირ მონაწილეობის საშუალება. ეს ღია უნდა იყოს, როგორც წესი. რა თქმა უნდა, საკრებულოს ხდომები დღეს არის ღია. საკრებულოს ხდომაში მონაწილეობა და საკრებულოს კომიტეტების ხდომაში მონაწილეობა დღეს მოქალაქეებს შეუძლიათ და ეს ჩანაწერიც გაკეთებული არის კანონში. ჩვენ შევაფასეთ რა აი ეს მონაწილეობის ფორმები რამდენად სრულდება პრაქტიკაში. გარდა ამისა, ასევე არის ანგარიშგება, რომელიც გარკვეულწილად ჩართულობის მნიშვნელოვანი ელემენტია, იმიტომ რომ მაღალი თანამდებობის პირები და პოლიტიკური თანამდებობის პირები იქნება ეს საკრებულოს წევრი, მაგალითად იქნება ეს მერი თუ გამგებელი, რამდენად ეფექტურად ახდენენ საზოგადოების ინფორმირებას გაწეული სამუშაოს შესახებ. ესეც იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, შეფასების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. გარდა ამისა, ძალიან დიდი მნიშვნელობა დაუთმეთ ჩვენ ელექტრონულ ჩართულობას და ჩართულობის ელექტრონულ ფორმებს, რაც ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ დღეს ჩვენ უკვე ბევრის ის არის, მითუმეტეს ამ ქალაქებში, სადაც ჩვენ ყოფილხართ. ანუ ელექტრონული ჩართულობა და ზოგადად ელექტრონული მართველობა არის, არ ვიცი, დემოკრატიული განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, დღესდღეობით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და ჩვენ ასევე ვაფასებთ აი ამ ელექტრონული ჩართულობის და ელექტრონული მართველობის კუთხით, რა როგორი არის არსებული სიტუაცია და როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს ელექტრონული ფორმით თუ სოციალური მედიის საშუალებით, რომ ჩაერთონ აი ამ საქმიანობაში. ჩვენ ძანეთ რამდენად რეპრეზენტატიული არის კვლევა ამ კვლევის ფარგლებში. ჩვენ გასაუბრებები ჩავატარეთ როგორც მუნიციპალიტეტის ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე კონკრეტულ ექსპერტებთან, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, იმისათვის რომ ჩვენ გქონდეს, ასე ვთქვათ, უფრო სრული სურათის დანახვის საშუალება. ანუ რაოდენობრივიც გქონდათ და ესე იგი კვლევა, ხო, დიახ, ყველა მოიცე. ჩვენ უშუალოდ მოქალაქეებთან, აი ესეთ მოქალაქეებთან გასვლითი, ასე ვთქვათ, გამოკითხვები არ ქონია, ქონდა სპეციალურად, ასე ვთქვათ, ფოკუსირებული ჯგუფები, ვისაც კონკრეტულად იმ ადამიანებთან, ვინც ყველაზე კარგად იცის, ეხა ბუნებრივი არის მოქალაქეთა ცნობიერება და ამ კვლევაშიც გამოიკვეთა ეს კონკრეტულად აი ამ საკანონმდებლო ჩარჩოსთან და პრაქტიკასთან დაკავშირებით არის საკმაოდ განვითარების ადრეულ სტადიაში, ასე ვთქვათ, რადგან მოქალაქეებმა ჯერ არ იციან აი ამ საკუთარი უფლებების შესახებ და ესეც წარმოადგენს გამოწვევას. საბა გველოდება მსმენელი, ჯერ მისი კითხვა მოვისმინოთ და შემდეგ უკვე დეტალურად გავგაცანით კვლევის შედეგები. ალო, გისმენთ? მოგესალმები, ბატონო გოგი. გამარჯობა. მოგესალმები, ბატონო საბა. მოგესალმებით. ბატონო საბა, აი თქვენ საუბრობთ ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსზე და ასე შემდეგ ანუ საზოგადოების ჩართულობაზე საუბრობთ. ძალიან კარგია, ნუ მე არ ვიცი ხა თქვენი კვლევის შედეგები ჯერ არ გამოგიცხადებიათ, იგივე ამბობთ მოვიცნე, როცა ამას გამოაცხადებთ თქვენ პირდაპირ ეთერიდან, ხო? პირდაპირ ეთერში, დიახ. საპირისპირო მოსაზრება მაქვს რა და ადამიანი, რომელიც ნებისმიერი მუნიციპალიტეტში, ნებისმიერ გამგეობაში, თუნდაც აი თბილისის მაგალითზე ავიღოთ, ხელმძღვანელობა ისეთი
ჩაკეტეს სივრცეში მოღვაწეობენ, რომ ადამიანი ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად ხშირ შემთხვევაში ისა რა ქვია თავისი გასაჭირი ვერ მიაქვს პირველ პირთან, მუნიციპალიტეტის გინდა მერია იყოს, გინდა გამგეობა იყოს. ანუ ხდება ესეთი რაღაცა, ჩვენთანაც შემოდის ბევრი წერილები, რომ აი მაგალითად მინდა ბატონ არმანიას შეხვდე, ვერანაირად ვერ შეხვდი, ორი თვეა წერილი მიდევს იქ, არ პასუხსამცემენ არაფერსა, და გამგეობებშიც ანალოგიურად ხდება ესეთი რაღაცა. ანუ წერილობი როცა მიმართავენ შეხვედრა ხელმძღვანელ პირთან ამა თუ იმ საკითხზე, საკითხი აუცილებლად უნდა იყოს. შემდეგ ურეკავე, რომ აი იცით რა არის, აი ეს ხელმძღვანელი პირი ვერ შეხვდება, აი მოადგილე შეხვდება, ან მესამე ვიღაცა პირი შეხვდება, ესე უნდა არა პირაპირ ამ ადამიანთან მინდა შეხვედრა და ამას არ აკეთებენ, და რომელ ჩართულობაზეა ლაპარაკი. და დიდი სიამოვნებით მოვისმენდი თქვენ კვლევას, და თქვენ კვლევებს კი ბატონო დავიჯერებ და ვირწმუნებ, მაგრამ აი იცით როგორ არის, ფაქტი გიურთია, რომ საპირისპიროს მეტყველებს რა. დიდი მადლობა. გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი ველოდება თურმე მის კითხვას მოვისმენოთ. გისმენთ, ალო. გამარჯობა ბატონო გოგი. გამარჯობა. მე ესეთი კითხვა მაქვს, ხა თვითმმართველობაში არსებულ პრობლემთან მიმართებაში, სადაც მოსახლეობა უნდა იღებს მონაწილეობას. ხომ არ არის ეს იმის ბრალი, რომ აი რაღაც კორუფციული ფაქტები ფიქსირდება და ასე შემდეგ მოსახლეობის მიღმა, რომ აი ამ თვითმმართველობებს პრაქტიკულად ყველაზე დიდ ცუდ მაგალითს აძლევთ თბილისის მეგაპოლისი მერიის სახით, და ეხლა აპირებენ როგორც ქირურგიულად რაღაცების ჩაჭრას, რომ ვითომ ამით კორუფციას ეშველება. რა შუაშია კორუფციას შველა, თუ კორუფცია სტანდარტი არ იქნება ხელისუფლებაში ფულის კეთებისა და ნებისმიერი აბსურდული რაღაც იდეოლოგიის და ღირებულების განვითარებისა, თვითმმართველობაში რაღაც ცვლილების შეტანა. ჩვენ რაცა უნდა მივწეროთ, მოუწეროთ. ჩვენ ადამიანებს მხოლოდ და მხოლოდ საარჩევნო მასლად ვიყენებთ ჩვენ და სამწუხაროდ, როგორც დღევანდელი ხელისუფლება, ისეთ ფინანსიელი ხელისუფლება, რამდენიც მათ შევარდნაძის ეპოქიდან გენოტიპურად მოსდევ. ჩვენ არაფერი არა ვართ არჩევნებამდე, მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების დროს ვახსენდებით. არა? გასაგებია, მადლობა, მადლობა ზარისთვის. ახლა ჩვენ მსმენელებსაც უპასუხოთ, ბატონო საბატო, შეიძლება და რა თქმა უნდა კვლევის შედეგები. თუმცა უკვე ისეთი შეკითხვები დაისვა, რომ შესაძლოა ეს ყველაფერი ჩანს კიდეც, ხო, თქვენს კვლევებში რაღაც მსგავსი კორუფციაც იყო ნახსენები, ასევე ის, რომ ადამიანებს უჭირთ პირველ პირებამდე მისვლა. თუმცა თქვენის ნებართვით, ვიდრე ინფორმაციას გაგავს, რომ მე შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, როგორც კი და ნარმანია ახსენეს მსმენელებმა და ამიტომ ვამბობ ახლამე ამას, როგორც კი ნარმანია გახდა ქალაქის მერი, მაშინვე გამოაცხადა მან, რომ ყველას მივიღებო და მართლაც ეს მიიღება, როგორც კი დაიწყო, გახსოვთ რა ხდებოდა დედაქალაქის მერიაში, სასწრაფოები გახდა მისაყვანი, იმდენი ხალხი მივიდა და მე გაირკვა, რომ ესე ყოველდღიურად შეიძლება და 300 კაცზე მეტი ყოლოდა მისაღები. ამიტომ ის, რომ რომელიმე კონკრეტული სამსახურის ხელმძღვანელთან გადაამისამართებენ ამ თუ იმ წერილის ავტორს, ეს არ უნდა იყოს მიუღებელი და არ უნდა იყოს დაუშვათ ესე დასაზრახი პრაქტიკა, ვინაიდან თუ კონკრეტული სამსახურის ხელმძღვანელი უფრო სწრაფა და ობიექტურად და რეალურად მოაგვარებს ამა თუ იმ საკითხს, ხო? ალბათ ჯობია მართვისთვის ეს მეთოდიც იყოს გამოყენებული. მაინცდამაინც პირველ პირთან ჩვენ ეს ერთგვარად რაღაც მენტალური შეიძლება საკითხია ეს უფრო, რომ მაინდამაინც პირველ პირზე, მაინდამაინც მესიაზე, მაინდამაინც გადამრჩენზე ვართ ორიენტირებული. ამ დროს მართლაც ისე უნდა იყოს სამსახურები აწყობილი, რომ პირველ პირამდე არც უნდა მივიდეს ბევრი საკითხი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე მინდა, რომ სმენელს გამოვეხმაურო კორუფციასთან დაკავშირებით. ჩართულობა ზოგადად და მონაწილეობა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის კორუფციის პრევენციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საშუალება. დღეს მე თავად წარმოადგენ ჩემი ორგანიზაციის ანტიკორუფციულ მიმართულებას, IDFI. ზოგადად მართველობის და კორუფციის კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობს და ერთ-ერთ წამყვან ორგანიზაციას წარმოადგენს დღეს საქართველოში. ჩვენ ფაქტიურად ყველა პროცესში ვართ ჩართული, რაც ეხება ანტიკორუფციული პოლიტიკის ფორმირებას და შემდეგ აი
პოლიტიკის მონიტორინგ შესაბამისად მე შემიძლია გითხრათ როგორც აი ამ სფეროს მცოდნემ რომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის თანამედროვე პრაქტიკა არის მისი პრევენცია, ანუ ფაქტის აღმოფხვრა და ისეთი გარემოს შექმნა, სანამ კონკრეტული კორუფციული დანაშაული იჩენს თავს. აქედან გამომდინარე, მონაწილეობაც და მოქალაქეთა ჩართულობაც არის კორუფციის პრევენციისათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მექანიზმი. გარდა იმისა, რომ მოქალაქე გადაწყვეტილების მიღების პროცესში არის ჩართული, როდესაც ჩვენ გვაქვს საზედამხედველო და მონაწილეობითი მექანიზმები განვითარებული, გაცილებით უფრო რთული არის, რომ კორუფციულმა დანაშაულმა თავი იჩინოს. ბუნებრივია დღეს ჩვენ ძალიან სამწუხარო ფაქტების და რეალობის წინაშე ვდგავართ. განსაკუთრებით კორუფცია ძალიან მწვავე პრობლემას წარმოადგენს თვითმართველობებში და რეგიონებში, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, აი ამ ცენტრალიზებული ყურადღების მიღმა რჩება და მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ განვავითაროთ ადგილობრივ დონეზე აი ამ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მექანიზმი, თორე კაცი რო ფულს მოიპარავს და გნებავთ ხალი ან თანამდებობის პირი, როდესაც კორუფციულ დანაშაულში იქნება მხილებული, იქ უკვე გვიანი არის ლაპარაკი რაღაც ტიპის პრევენციაზე, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი გარემო, რომელიც არ მიცემს და ან ძალიან გაურთულებს კონკრეტულ თანამდებობის პირებს თუ პოლიტიკოსებს, რომ კორუფციულ დანაშაულში იყვნენ ჩართულები. ამ თვალსაზრისით მოქალაქეთა მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გამჭვირვალობაც და მონაწილეობაც არის პრევენციის, ასე ვთქვათ, ჭღალებში ერთ-ერთი პირველი წამალი. კი ბატონო, და სხვათა შორის ალბათ ისიც უნდა ითქვას, თქვენ მართლა ძალიან კარგად ხართ ინფორმირებული რბული საბა ამ ანტიკორუფციულ მიმართულებაზე და ყველა მიცის თელმა საზოგადოებამ რომ კორუფცია არის, იყო და იქნება, მაგრამ რასაკვირველია თუ ვიმოქმედებთ გასწრებლად თუ გვექნება მართლა ასეთი მექანიზმები და პრევენციის საშუალებები თუ იქნება კარგად გააზრებული და შემდეგ დანერგილი, რა თქმა უნდა, აი ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ დღეს სწორედ ამაზეა მსოფლიოში ამაზე კეთება აქცენტები. მე მახსენდება სახელმწიფო მდივნის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის გამონათქვამი, როდესაც ჩვენი ქვეყნის პირველმა პირმა გამოაცხადა მასთან შეხვედრაზე, ბათუმში იყო ეს შეხვედრა, რომ ჩვენ კორუფცია დავამარცხეთ. მან არ უთხრა პირდაპირ სახელმწიფო მდივანმა, რომ კორუფციას ვერ დაამარცხებ და მისი დამარცხება ასე ერთი ხელისმოსვლით არ არსებობს. მისი კომენტარი იყო ასეთი: ჩვენთან კორუფცია არის. კორუფცია არის და იქნება. მთავარია მართლაც რეალურად მებრძოლო და მართლაც ისეთი ეფექტური საშუალებები გამოვძებნოთ კორუფციასა. როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ კორუფცია დავამარცხოთ, გვატყუებენ. რა თქმა უნდა, ნამდვილად გვატყუებენ. კორუფცია არის ძალიან მძიმე სენი, ასე ვთქვათ, რომელიც ნამდვილად ვერ დაამარცხებ, იმიტომ რომ როგორც ვითარდება, არ ვიცი, ტექნოლოგიები და ჩვენ საჯარო სივრცეში ადამიანების გამჭირეხობა იმისთვის, რომ ჩვენ ცხოვრება გავაუმჯობესოთ, ასევე აი ეს დანაშაულებრივი გნებავთ და ან არაეთიკური, რაც კიდევ უწოდეთ, აი ეს სისტემაც და ეს მიდგომებიც ამასთან ერთად ვითარდება და ადამიანები სამწუხაროდ ახერხებენ იმას, რომ აი ამ კეთილსინდისიერების სისტემის გვერდის ავლით იღვაწონ და სახელმწიფოს ინტერესის ხარჯზე გამდიდრდნენ ან მიიღონ კონკრეტული საქმე. დამატებითი რაღაც შემოსავლები, კი. ეს არის პრობლემა და კორუფციის დამარცხებას რაც შეეხება, ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო განცხადება, რომ კორუფცია დამარცხებული არის. ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგი შედეგები გქონდა წვლილმანი მექრთამეობის კუთხით, თუმცა ყველა საერთაშორისო ანგარიში ხაზგასმული არის ის, რომ მაღალი დონის კორუფცია დღეს წარმოადგენს გამოწვევას და ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი კვლევებიც IDFI ძალიან აქტიურად იკვლევს აი ამ კორუფციულ საკითხებს, ეხლა ცოტა ხნის წინ სწორედ აი ამ დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სამსახურის შესახებ გქონდა პოლიტიკის დოკუმენტის წარდგენა, სადაც საუბარი იყო სწორედ იმაზე, რომ მაღალი თანამდებობის პირების კორუფციული დანაშაულის გამოაშკარავება არ ხდება, არ ხდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ხელისუფლება იცვლება ხოლმე. მოქმედ ხელისუფლებას ჩვენ შეგვიძლია განსაკუთრებით თვითმართველობის კონტექსტში ვთქვათ, რომ მაღალი თანამდებობის პირებს დღეს პასუხი არ უგიათ კორუფციულ დანაშაულზე და ხა იგივე თბილისის მერიის მაგალითზე რო ვთქვათ, ხო, როდესაც ამ უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში რამდენიმე სამსახურის ხელმძღვანელი დააკავეს, კი, დააკავებული კორუფციული დანაშაულის ბრალდებით, ხო, ბუნებრივია, რომ იქ არის სისტემური პრობლემა და იქ ხელმძღვანელობასთანაც დაკავშირებითაც შეიძლება არსებობდეს პრობლემა, ან ეს პრობლემა შეიძლება იყოს სისტემური ხასიათის. ხა ძალიან გადაჭრით და რთულია ვთქვათ, რომ კონკრეტული ხელმძღვანელი პირები ჩა
ჩაფლულები არიან კორუფციულ დანაშაულში, თუმცა ის რომ მაღალი თანამდებობის პირების დევნა კორუფციის თვალსაზრისით არ ხდება, რა თქმა უნდა წარმოადგენს ერთ-ერთ ძალიან საინტერესო პრობლემას და ინდიკატორს გარემოს თვალსაზრისით. კი ბატონო, კვლევაზე კი მივიდეთ კვლევასთან. კი ბატონო, როგორც გითხარით, ჩვენ შევაფასეთ სამ მუნიციპალიტეტში არსებული ვითარება და ჩვენ შევაფასეთ ის ინსტიტუციური ჩარჩო, რა ინსტიტუციური ჩარჩოც არსებობს. ჩვენ ბუნებრივია ეს არ გამოვკითხეთ მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და კონკრეტულად ინდივიდუალური ექსპერტები, ასევე ძალიან მჭიდრო კავშირი ჰქონდა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, რომელთა დაკვირვებების საფუძველზე დავადგინეთ აი ეს მივიღეთ ის შედეგები, რა შედეგებიც გვაქვს. პრობლემებს რაც შეეხება არის ძირითადად დაკავშირებული პოლიტიკურ ნებასთან. პოლიტიკური ნება აი ამ სამივე შეფასებულ მუნიციპალიტეტში წარმოადგენს გამოწვევას, იმიტომ რომ თუ არ არსებობს სათანადო პოლიტიკური ნება, აი ესეთი სუსტი ინსტიტუციური ჩარჩო ვერაფერს ვერ იზავს იმისათვის, რომ ჩართულობის ხარისხი იყოს უზრუნველყოფილი. მეორე მხრივ, ეს არის ადამიანური რესურსის ცნობიერება და შესაძლებლობები, იმიტომ რომ დღეს აი ამ ჩართულობის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით ჩვენ ამ კვლევაში და სამივე მუნიციპალიტეტში ვნახეთ, რომ ადამიანურ რესურსებს ორივე მხარეს, როგორც მოქალაქეებს და ასევე თვითონ მუნიციპალიტეტის შიგნით დასაქმებულ ადამიანებს არ აქვთ საკმარისი უნარჩვევები იმისათვის, რომ უზრუნველყონ ეს ეფექტური ორმხრივი კავშირი იმ პრობლემების, არა პრობლემებიც არსებობს დღეს, რომ ეს პრობლემები მაგალითად მოქალაქეებმა მიუტანონ, ამ პრობლემებს კონდეს გამჭვირვალე, ვთქვათ, განხილვის უნარჩვევები. თუ პირველში შეიძლება ნება არ არის ამისო, სწორედ ეს ვთქვი, რომ პირველი რიგის პრობლემა იყო პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნება არის ძალიან დიდი გამოწვევა, ასევე უნარჩვევები და ცნობიერება, რომელიც მეორე მოყვება თამდევია, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად განაპირობებს პოლიტიკურ ნებას, იმიტომ რომ თუ მე პოლიტიკური ნება ვერ მექნება იმის შესახებ, რაც არ ვიცი, ხო? თუ არ ვიცი მაგალითად კანონი რას მავალდებულებს, რომ მაგალითად სამოქალაქო მრჩეულთა საბჭო გავააქტიურო მე როგორც მერმა, ან მაგალითად პეტიციების სისტემას როგორც საკრებულოს წარმომადგენელმა აი ამ პეტიციების სისტემა გავმართო, თუ ამის შესახებ ცნობიერება არ მაქვს, თუ ეს არ ვიცი, ბუნებრივია ჩემ პოლიტიკური ნების ფორმირებაც არ მოხდება, ხო? და მე ხა ზემოდან არავის არ დაეცემა ეს ინფორმაცია, თუ არ მოხდა სისტემურად აი ამ ადამიანების ინფორმირება და მათი გადამზადება. საჩორის ჩვენ ის ინფორმაციების მივიღეთ ამ პერიოდის დაახლოებით ამ რამდენიმე წელს განმავლობაში, რომ გამგებლებიც დააკავეს კორუფციის. დიახ, ხო, იყო ასეთი შემთხვევები. იყო ასეთი შემთხვევები და სწორედ აი ეს ჩართულობა ჩვენ როგორც აქამდე გითხარით, გვჭირდება იმისათვის, რომ შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც მოქალაქეები არასამართალდამცავები იქნებიან, რა თქმა უნდა, სამართალდამცავები პირველ რიგში. მათი უშუალო მოვალეობა, კი. მაგრამ მოქალაქეებიც იქნებიან მუნიციპალიტეტის და თვითმმართველობის ინტერესის სადარაჯოზე და გააკონტროლებენ ყველა მათ ქმედებას, მოითხოვენ, რომ მაგალითად ანგარიშები წარადგინონ ჯეროვნად დათქმოვადებში, მოითხოვენ იმას, რომ ბიუჯეტის ფორმირების პროცესში იყოს ეს მათი პრობლემატიკა ასახული და ჩვენი კვლევის საგანი სწორედ ესეც იყო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო სწორედ საბიუჯეტო პროცესში თვითმმართველობაში საზოგადოების ჩართულობა და ამ თვალსაზრისითაც ვნახეთ, რომ ჯერჯერობით არ არის საკმარისად განვითარებული გარემო და ისე რომ არ გამოგვივიდეს, რომ თქვა ეხა მუნიციპალიტეტს ან ხელისუფლებას დავაბრალოთ, ეს რა თქმა უნდა ასე არ არის. მოქალაქეებს აქვთ, მოქალაქეების შიგნითაც არსებობს აი ამ ცნობიერების დეფიციტი და პირველ რიგში პასუხისგებლობა იმის აი ამ ინსტიტუციური გარემოს გაჯანსაღების ამ თვალსაზრისით აქვს ხელისუფლებას და ჩვენ ვცდილობთ, რომ ვითანამშრომლოთ. ეს კვლევაც ჩატარებული არის თანამშრომლობითი პროექტის ფარგლებში, რომლის ფარგლებში ჩვენ არამხოლოდ აი ამ პრობლემებს შევისწავლეთ და ვადგენთ, არამედ აი ამ პრობლემების გადაჭრის ინოვაციურ საშუალებებს ვაძლევთ. ეხლა თუ ჩვენ მან რამე პრობლემა ხო არ ქონიათ თანამშრომლობის თვალსაზრისით? თანამშრომლობის თვალსაზრისით USAID-ის და S20-ის საგარეო არა, აი ისინი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები და ვინც გამოკითხეთ, რამე პრობლემა ხო არ ქონიათ? თანამშრომლობის თვალსაზრისით რა თქმა უნდა პრობლემები არ ყოფილა ყოველთვის. ეხლა ჩვენ შეინიშნება ხოლმე ზემოდან აი ამ პროცესის გაკონტროლების, ან ყოველ შემთხვევაში მინიმუმ თვალყურის მიდევნების სურვილი, მაგრამ ჩვენ კვლევაში იყო ანონიმური კომპონენტი, სადაც
ჩვენ გავისაუბრეთ ანონიმურად კონკრეტული სამსახურების წარმომადგენლებს და არამარტო სამსახურების წარმომადგენლებს, არამედ ზოგადად მუნიციპალიტეტთან დაკავშირებულ პირებს და შესაბამისად აი ამ თვალსაზრისით მოახერხეთ, რომ უზრუნველყოფა გაგვეკეთებინა იმის, რომ ჩარევა არ ყოფილიყო აი ამ კვლევის მიგნებებში. ნამდვილად არ ყოფილა, თავად მუნიციპალიტეტიც აცნობიერებს იმ გამოწვევებს, რა გამოწვევების წინაშე დგას და ჩვენ ერთად ვცდილობთ, რომ ვიმუშაოთ აი ამ პრობლემის გადაჭრისკენ. ბუნებრივია, ჩვენ უფრო ამბიციურები ვართ ხოლმე ამ პრობლემების გადაჭრის სურვილის თვალსაზრისით. ჩვენ გვინდა, რომ უფრო მალე და უფრო ეფექტურად გადაიჭროს ეს პრობლემები. მუნიციპალიტეტში ხდება ხოლმე ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემების აღმოფხვრის შენელება, თუმცა ესეც გასაგები არის, რა თქმა უნდა, რესურსი არის შეზღუდული ამ მუნიციპალიტეტების, მაგრამ ჩვენ გაცილებით უფრო მომთხოვნები ვართ, ვიდრე თავად მუნიციპალიტეტები არიან. ჩვენ ვინ ამ შემთხვევაში, საბა, საზოგადოება? საზოგადოება პირველ რიგში და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია, რომელსაც მე წარმოადგენ IDFI-ს და ჩვენ მუშაობთ ამ მუნიციპალიტეტებთან, რომ აი ეს დაგროვილი პრობლემები გარკვეული თვალსაზრისით გამოიჯობსოთ. ახლა ერთ-ერთი პრობლემა იყო ასევე ინოვაციური მიდგომების და სისტემების არარსებობა, რომელიც გამოიკვეთა. ვებგვერდები არ არის სათანადოდ გამართული, ამ ვებგვერდებზე ინფორმაცია არ არის სათანადოდ მოწოდებული, ან თუ მოწოდებული არის, მისი აღქმა და გაანალიზება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ჩაყრილი არის ხოლმე ერთად, მიგნება არის ხოლმე ძალიან რთული ამ ინფორმაციაზე, მისი დამუშავება ძალიან რთულად ხდება ხოლმე, იმიტომ რომ მიმოფანტული არის და ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვჭირდება, არ არის სრულყოფილად ხოლმე მოცემული, თუმცა ამ თვალსაზრისით ჩვენ მუშაობთ მუნიციპალიტეტებთან. ეხა ამავე პროექტის ფარგლებში ჩვენ აი ამ ვებგვერდების გაუმჯობესებაზე ვმუშაობთ და ვაპირებთ, რომ ახალი ვებგვერდები შეუკვეთ. ანუ თქვენ რო შესავაზოთ მუნიციპალიტეტებს? ანუ მუნიციპალიტეტი უკვე თანახმა არის, ჩვენ ერთობლივად ვმუშაობთ უკვე, გავაანალიზეთ არსებული ვებგვერდები და აი ამ პროექტის საბა უკაცრავად სადაც კვლევა ჩაატარეთ, მარტო იმ მუნიციპალიტეტებში თუ სხვაგანაც აპირებთ? ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვმუშაობთ ქუთაისის, ბათუმის და ახალციხის ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტთან და ამ მუნიციპალიტეტებისთვის შევქმნით ვებგვერდებს, თუმცა აქამდე ჩვენ გვემუშავია ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტთან, კახეთში მაგალითად 9-ვე მუნიციპალიტეტში, ანუ ყველგან ჩვენ დავნერგეთ ეს ახალი ვებგვერდები. ასევე დამატებით ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად კიდევ რამდენიმე მუნიციპალიტეტში დავნერგეთ ეს ახალი ვებგვერდები და ეს ახალი ვებგვერდები არის სწორედ აი ამ ელექტრონული გამჭვირვალობის და ელექტრონული ჩართულობის მექანიზმებზე. ამაზე მოდიან მუნიციპალიტეტები? მოდიან და ეს არის საკმაოდ მისასალმებელი, თუმცა აქაც ბუნებრივია სამუშაო პროცესი არის ძალიან რთული და სამუშაო დონეზე ჩვენ გვაქვს ჩვენი გამოწვევები, თუმცა მუნიციპალიტეტები ამაზე მოდიან, რაც ძალიან კარგი სიგნალი არის მათი მხრიდან იმ პრობლემების გადაჭრისთვის. ახლა არის ისეთ რაღაცები, რაც არ მოდიან, არის ისეთ რაღაცები, რაც მოდიან, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავარწმუნოთ ისინი იმაში, რომ ეს მათ ჭირდებათ, იმიტომ რომ ახლა ზარიც იყო შემოსული და ადამიანებს აქვთ სურვილი, რომ პირდაპირ მერს შეხვდნენ და საკუთარი პრობლემა გაუზიარონ, ხო? აი ესეც გვაჩვენებსო აი ამ პრობლემის ორ მხრივობას, იმიტომ რომ ერთის რომ მოქალაქე ვერ ხვდება და ვერ აცნობიერებს იმას, რომ მაგალითად დედაქალაქში არის მილიონზე მეტი მოსახლე და ყველამ რომ მოინდომოს ახლა მერთან შეხვედრა, რა გამოვა, ხო? ეს მერი ვნახეთ უკვე, ხო? მე გავიხსენე, ეს არის აბსოლუტურად არასწორი მიდგომა და მერის მხრიდანაც ეს არის აბსოლუტურად არასწორი გზავნილი. ახლა ვიღაცამ ამას შეიძლება პოპულიზმი დაუძახოს, ვიღაცამ შეიძლება ამას გახსნილობა დაუძახოს, თუმცა ის რომ ეს ინსტიტუციურად არ არის სწორი, ამაზე ცალსახად შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ მერმა ნაცვლად იმისა, რომ დღეში 300 და 500 მოქალაქე მიიღოს, უნდა მოახერხოს ის, რომ იყოს გამჭირვალე და ეფექტური გარემო იმისათვის, რომ მოქალაქეებს შეეძლოთ საკუთარი პრობლემები წარადგინონ და მერე ნახონ შესაბამის და სათანადო სამსახურებს. კი ბატონო, ამ პრობლემებს და ამ პრობლემების გადაჭრას რა განვითარება მოყვა მომავალში, ხო? ამიტომაც მნიშვნელოვანი არის სწორედ აი ამ ელექტრონული მექანიზმების განვითარება, როდესაც დღეს განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომელსაც სურვილი აქვს, რომ მუნიციპალიტეტის საქმიანობაში იყონ ჩართულები, უნდა ქონდეთ იმის საშუალება, რომ მიიტანონ მერიასთან თავისი არგუმენტირებული შენიშვნები, ხო? ბოლოს და ბოლოს პეტიციის წარდგენის საშუალება ხომ უნდა მქონდეს, ხო?
და ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესო არის ის დაკვირვებაც, რომ მუნიციპალიტეტში ზოგიერთი ჩართულობის ელემენტი გაცილებით უფრო წინ არის, ვიდრე ეს ჩვენ გვაქვს ცენტრალურ დონეზე. კი ბატონო, ეგ საკითხებს გავიერავთ ახლა კონკრეტულად, რას რომელ საკითხებზე საუბრობთ, სად არის უფრო მუნიციპალიტეტებში უკეთესი მდგომარეობა ვიდრე ცენტრში. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის IDFI-ის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი საბა ბუაძე გახლავთ ღია სტუდიის სტუმარი. ჩვენ ვართ ღია ეთერში. შეგიძლიათ ბატონ საბას შეკითხვები თქვენს დაუსვათ 240-91-92 და 240-92-92 ტელეფონები ჩართულია. მაგრამ ამავე დროს, რომ ვართ ჩვენ ღია ეთერში, გადაცემა იწერება და მისი თუკი განმეორებით მოსმენის სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ მოისმინოთ ჩვენი გადაცემა განმეორებით. ამისათვის უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.g და იქ არა მხოლოდ მოსმენა, ნახვათ შეგიძლიათ ვიდეო ვარიანტით, შეგიძლიათ ნახოთ ჩვენსავე ვებგვერდზე, რომელიც ასევე YouTube-ზე საიტვირთება, ატვირთავენ ხოლმე ჩვენი თანამშრომლები გადაცემის დასრულებისთანავე. FM 102.4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული, საზოგადოებრივ რადიოს უსმენთ ღია სტუდია ღია ეთერში და საუბრობთ მოქალაქეთა ჩართულობაზე მუნიციპალიტეტების საქმიანობაში. ასწორედ ასეთი საინტერესო კვლევა ჩაატარა IDFI-მ, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა, სამ მუნიციპალიტეტში, როგორც ბატონმა საბამ გვითხრა, ეს იყო ახალციხე, ქუთაისი, ბათუმი. ვიდრე ამ საინტერესო საკითხებზე გავაგრძელებთ საუბარს, მე ასეთი კითხვა მინდა დაგიცვათ ბატონ საბა. ახალციხე, ქუთაისი, ბათუმი დაახლოებით, განსაკუთრებით ქუთაისი და ბათუმი დაახლოებით ერთი გაბარიტების არის, ასე ვთქვა, და მსხვილი მუნიციპალიტეტებია. საინტერესო იქნებოდა შედარებით უფრო მცირე მუნიციპალიტეტებში ასეთივე კვლევის ჩატარება, სადაც უფრო ნაკლები მოსახლეობა ცხოვრობს, სადაც შეხების წერტილები შეიძლება მეტია ამ დროს გამიგეთ და აი იქ თუ უფრო მეტია ჩართულობა საზოგადოებისა ამ საკითხების გადაწყვეტაში, ალბათ ესეც იქნებოდა. კი, აი ეს ძალიან საინტერესო არის. ეხლა როდესაც აი ესე დიდ მუნიციპალიტეტებში ვაწყდებით ჩვენ პრობლემას, საინტერესო არის ვნახოთ რა ხდება უფრო პატარა და ასე ვთქვათ უფრო მივიწყებულ მუნიციპალიტეტებში. მაგრამ სადაც ურთიერთობები უფრო მჭიდროა მოსახლეობასა და მე შემიძლია გითხრათ, ახალციხე ბათუმისგან და ქუთაისგან განსხვავდება მოსახლეობის რაოდენობით, უფრო გაცილებით უფრო ნაკლებია მოსახლეობა, მაგრამ პრობლემები აქაც ერთგვაროვანი არის. რა თქმა უნდა, ერთგვაროვანი არის პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ ახალციხის მაგალითზეც ვნახეთ, რომ ახალციხე ზოგ შემთხვევაში საკმაოდ ეფექტური არის მონაწილეობის ზოგიერთი კომპონენტის ანუ რაღაც განსხვავება იყო, ხო? კი, ზოგან, რა თქმა უნდა, დიდ მუნიციპალიტეტებში ზოგადად დაფინანსებაც უფრო მეტი არ ყველაფერი დადის საბოლოო ჯამში რესურსებამდე, იმიტომ რომ ეს რესურსი იხარჯება როგორც გადამზადებაზე, ისე ვებგვერდის გაკეთებაზე, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ხო, და იქ სადაც მეტი არის ფული, მეტი არის დაინტერესება, ხო? ეხლა ჩვენ ტელევიზორით ვნახულობთ მაგალითად თბილისის პრობლემები არის საზოგადოებისთვის ყველაზე მწვავე და ჩვენ ტელევიზორით სამწუხაროდ მარტო თბილისის მარტო არა, უდიდესწილად თბილისის პრობლემებს ვნახულობთ. ერთი ცოტა შეგაწუხდინებთ მობილურით გვირეკავენ და მის კითხვა მოუშენოთ. სმენელის კითხვა. გისმენთ, ალო? ია, გამარჯობა ბატონო გოგი. გაგიმარჯოთ. ბატონო საბა. მოგისალმებით. გისმენთ? ეს თვალსაზრისით მინდა ბატონო გოგი გესხარ. კი ბატონო, გითხარით, გისმენთ. საიდან გვირეკავთ? სენაკიდან ბატონო. სენაკიდან. რადიოს მოცილდით, ან ჩაუწიეთ და უფრო კომფორტული იქნება თქვენთვისაც საუბარი. კი, კი. ბატონო გოგი. ბატონო. ეს ყველაფერი კარგია, ყველაფერი კარგია თქვენი გადაცემას, თქვენი სტუმარის კარგად ლაპარაკობს ყველაფერი. არა ბატონო გოგი, ეს მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან ყველაფერი ისე მიდის, როგორც იყო კომუნისტების დროს და ეხლაც ისე როგორც დემოკრატიაში ცხოვრობს, ისე მიდის ყველაფერი. ჩაკეტილი არიან ამ მუნიციპალიტეტში, გარეთ არ გამოდიან, ხალხთან არ მიდიან, არ იზიარებენ ხალხის ცოხელს, ტკივილს. საგეთელები არიან და ეს ხალხი მიდის, ასე ინფორმაცია, გამჭვირვალობა, თანაფერი ქუჩა ისე ამიგდებული, არავინ არასდროს არაკეთებს ბატონო გოგი, და ეს გამჭვირვალობა გვინდა, რომ ხალხთან მოვიდნენ და გვესაუბრონ, გვისხან,
ის რაც ჩვენ ვთქვა რომ მიმასთან მივიტანოთ. აი ეს მინდა და მეტი არაფერი ბატონგოგი. გასაგებია დიდი მადლობა. მადლობა ჩვენს მენელს. დანიშნულები არის აი ეს მესამეს არის, იმიტომ რომ ფაქტიურად მესამე შემთხვევა არის აი ამ გადაცემის ცვლილებისა, სადაც მოქალაქეები ძახიან რომ ჩაკეტილები არიან კაბინეტში. ხო და ძალიან სამწუხარო არის. სოციალურის ბატონსაბა კომუნისტების დროსაც ასე იყო ჩვენმა სოციალისტებმა რომ ბრძანა, აი მაშინ რა საშუალებებიც არსებობდა, ასე ვთქვათ, ღიაობის და გამჭვირვალეობის, ასე ვთქვათ, შეიძლება იმისათვის რომ მოსაჩვენებლად გაზეთებიც კი გამოდიოდა ყველა რაიონში, მაშინდელ ყველა რაიონში გაზეთები გამოდიოდა და მაშინდელი რაიკომები, მაშინდელი აღმასკომები ხალხს ეუბნებოდნენ, რა გინდათ, აი რასაც ჩვენ საქმიანობთ, რა გაჩვენოთ ყველაფერზე წერტ, მაგრამ იყო ეს ნამდვილად ასე? მაშინ არ იყო ინტერნეტი, მაშინ არ იყო ელექტრონული ასეთი ურთიერთობების საშუალება. რა თქმა უნდა, ხა კომუნისტების დროზე და გაზეთები ყველგან იყო. ხო, გაზეთები და ინფორმირებულობა და გამჭვირვალობა და მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ჩემი მაგრამ მაინც მაშინა ჩაკეტილები იყო და ახლაც ვაი ამას ხომ ჩვენი მსმენელი. ეს იყო აბსოლუტური ფალში, იმიტომ რომ არ მხოლოდ თვითმართველობა და თქვათ რაიკომები და ქალაქკომები იყო იმართებოდა ცენტრალიზებულად, არამედ მთელი საბჭოთა კავშირი, ხო? ამიტომ ხა კომუნისტების დროს ვიღაცა ტკბილად თუ მოიგონებს, ეს ძალიან არასწორი იქნება, იმიტომ რომ ფაქტიურად არ მხოლოდ ადგილობრივ დონეზე საერთოდ არანაირი ჩართულობა არ იყო, იქ იყო ცენტრალიზებული სისტემა და აი ამ პარტიული ხაზით მიმდინარეობდა. გაზეთში აგერ გვაქვს ყველაფერი და საინტე ეს ტენდენცია ზოგადად აი ამ მოჩვენებითი გამჭირვაობის რა თქმა უნდა თანამედროვეობაში ცხდება ყველგან არის და ყოველთვის არის. თუმცა ზუსტად ამიტომ ჩვენ უნდა შევაფასოთ როგორც დამოუკიდებელმა დამკვირვებლებმა უნდა შევაფასოთ პრაქტიკა და უნდა შევხედოთ როგორ ხორციელდება არამხოლოდ ერთი ჯგუფის აზრი მოვისმენთ. ახლა ჩვენ მუნიციპალიტეტს რო ვკითხოთ, ხო, ზოგიერთ მუნიციპალიტეტს რო ვკითხოთ, ისინი ითქვენ რომ გადასარევად არისო ყველაფერიო და არანაირი პრობლემა არ არისო და ჩვენ ბიუჯეტის განხილვებს ვაწყობთო, ადამიანები მოდიან იმაში ვერ, მაგრამ განსხვავება არის რომ ადამიანები მოდიან და შენ ამათ უყვები და ძალიან დიდი განსხვავება არის ამას შორის და იმას შორის რამდენად აი ამ ადამიანების მონაყოს და სატკივარს და პრობლემას შენ შემდეგ შენ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ასახავ. აი ეს არის საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით ჩართულობა, ანუ რამდენად მოქალაქეთა პოზიციები, მოქალაქეთა იდეები და მოქალაქეთა სატკივარი ასახული არის კონკრეტული პოლიტიკის განხორციელებისას. აი ეს არის ნამდვილად ჩართულობის უმაღლესი ხარისხი. ხა ჩვენ ამ კვლევაშიც გვაქვს მოყვანილი შერი ამსტაინის ეს ჩართულ მონაწილეობის ეს არის ერთგვარი კიბე და აქ სწორედ ჩაურთველობას და ჩართულობას შორის განსხვავება ის არის და აბსოლუტურ მონაწილეობას და ჩართულობას შორის განსხვავება ის არის რომ მონაწილეობა არ ხდება მხოლოდ მონაწილეობისთვის და ინფორმირებისთვის, არამედ კონკრეტულ გადაწყვეტილებებში საზოგადოებრივი ჯგუფების ინტერესები არის ასახული. იქნება ეს უმრავლესობა, სა ჩვენ რეალობა ხა რასასაცილო არის, ხო? ადამიანების უმრავლესობის ინტერესებიც კი ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ არის ასახული, არაფერი რომ აღარ ვთქვათ უმცირესობებზე და აი მოწყვლად ჯგუფებზე, რაც ჩვენ გვაქვს, ხო? ამიტომაც მნიშვნელოვანია ის რომ მოქალაქეებმაც ეს გაითავისონ რომ ჩართულობა ნიშნავს იმას რომ ის კი არა რომ მოვიდა ვიღაცა ხელი ჩამოგართვა ფოტო გადაიღო და მე თავის ვებ გვერდზე დადო და შენ მოგიყვა რა ტკბილია ცხოვრება და რა დიადიმიზნები აქვს მსმენელი ამბობდა არჩევნების დროს ვჭირდებითო და სწორედ აი ასეთი კვლევები ჩვენ რა კვლევაც ჩვენ ჩავატარეთ მიზნად ისახავს იმას რომ არჩევნების მიღმა არსებულ გარემოს გავეცნოთ ხო ეხა არჩევნებზე აგე კანდიდატები არიან რომელიც რა მოატყავეს მთელი ისინი რა ქვია უბნები და მუნიციპალიტეტები და ყველა პრობლემას ნახულობენ ინოვაციური იდეებით გამოდიან მაგრამ ამ იდეების სათავე სად არის არჩანს ხო და ჩვენ ვაფასებთ აი ამ ჩართულობის გარემოს არა არჩევნო პერიოდში არამედ არამედ იმ რეგულარულ სამუშაო განდიქში, რა განდიქითაც მუნიციპალიტეტები მუშაობენ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი ინდიკატორი და არა ის დაპირებები რა დაპირებებსაც ჩვენ ვისმენთ. გველოდება მსმენელი, ნალოგისმენთ. გამარჯობა. ჩვენ სუმარს. ახლა არჩევნები დაიწყება და დაიწყება შეხვედრები ამომრჩევლებთან. დაწყებული გარღანია უკვე კიდე. ჩაიწერენ ამომრჩეველთა მოთხოვნებს, შეbidებიან მის შესრულებას და დამთავრდება ამითი. დამთავრდება არჩევნები და ყველას ავიწყდება რა შეbidენ ამომრჩეველს და მათი შეხვედრა ამომრჩეველთან თითქმის აღარ არის. იქნებ არჩევნების შემდეგაც შეხვდნენ ამომრჩევლებს არჩეულებისა ვინც აგვარჩევნები ისინიცა მეორე კიდე მინდა და ბატონო გიორგი მე თქვა დღეს 12 აგვისტოა დიდგორის ბრძოლის ხვალ
ხვალ არის კი ბატონო ხვალ და ხვალ თქვენი გადაცემა არა არ იქნება და 12 აგვისტოზე დიდგორის ბრძოლაზე გელაპარაკა რაღაცა უკეთესი იქნება და გასაგები დიდი მადლობა ძალიან კარგი დიდი მადლობა დიდი მადლობა გველოდება ამ კარგი უპასუხეთ ამ სპენელს ხო ჩვენ პრინციპში ამაზე საუბრობდით ეხლა სანამ სმენელი შემოვიდოდა რომ არ არსებობს ეფექტურად თვალყურის მიდევნების საშუალება ეხლა ჩვენ კვლევაში ჩვენ გაანალიზებული გვაქვს მაგალითად საკრებულოს წევრების ანგარიშების წარდგენის საკითხი იმიტომ რომ კანონით და თვითმმართველობის კოდექსით საკრებულოს წევრიც ისევე როგორც მუნიციპალიტეტის გამგებელი და მერი ვალდებულია რომ წარადგინოს ანგარიში მოსახლეობის გაწეული საქმიანობის შესახებ წარდგენოს ანგარიში თუმცა ეს ერთ-ერთი პრობლემა ის იყო რომ ჩვენ ამ ანგარიშებს ვერ ვნახულობთ და ვერ ვეცნობთ ამ ანგარიშებს ვებ გვერდზე ესენი არ არის ხელმისაწვდომი საჯარო შეხვედრები ამ ანგარიშების განსახილველად ძალიან იშვიათად ტარდება ხოლმე და ეს არის პრობლემები ამიტომ ის რომ ჩვენ ეს არ იყოს სპეკულაციის საგანი ხო არა მე გავაკეთე და აი ხა მოსახლეობა რეკავს ძალიან ინტენსიურად და იძახის რომ არ არისო ანგარიშება არ ხდება ხო რაც პრობლემა არის ასახად მუნიციპალიტეტი შეიძლება გამოვიდეს მე ამ მუნიციპალიტეტებს არ გულისხმობ, რომელიღაცა სხვა მუნიციპალიტეტი გამოიძახოს რა თქმა უნდა, აი მე ამ ყველაფერს ვაკეთებ, თუმცა თუ კონკრეტო ჩართულობის უზრუნველყოფისთვის გარკვეული ნაბიჯები იქმება, პარადოქსი არის ის, რომ მოსახლეობას მაშინ რატომ აქვს, ხო, მოსახლეობას ამდენი უკმაყოფილება დაგროვილი, აი სწორედ აი ამ ჩართულობასთან დაკავშირებით. ხშირ შემთხვევაში მოსახლეობას ისიც კი საკმარისი არის, რომ ჩვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ და მათ გაწეული სამუშაოს შესახებ მოამბონ და ამ ეს უკმაყოფილება შესაძლოა ასე ვთქვათ გადაჭრილი იყოს. ამიტომ აი ეს ურთიერთობის ორმხრივი არხების უზრუნველყოფა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ აქცენტი ასევე გავაკეთეთ როგორც გითხარით ინოვაციურ საშუალებებზე და თუ ინოვაციური საშუალებებით მოახდენენ მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფას ეს მათ რესურსსაც დაენერგავს და გამჭვირვალობის ძალიან მაღალ სტანდარტსაც შემოიტანს. ბატონო საბა დრო გვეწურება ერთის მეელი გველოდება და ჩავწოთ ეს მეელი ოღონდ მე ბოდიშს მოუხდის რადიო მსმენელებს მეტ ზარს ვეღარ მივიღებ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ დროის სიმცირის გამო გისმენთ ალო მოგესალმებით. გამარჯობა. აი ხლა ბატონო, ხლა მსმენელმაც რო დარეკა რომ შეკვირდებიან და აღარ ასრულებენო. მე ვფიქრობ რომ რაღაცა ეფექტური ის უნდა შემოსშავდეს მექანიზმი იმისათვის რომ მოვთხოვოთ დაპირებების შესრულება. თუმცა არის ეს მექანიზმი საპროტესტო აქციები და მე მოუწოდებ ეს მოქალაქეებს რომ უფრო აქტიურები უნდა გახდეთ და ასევე ჩემს აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ანი არის როგორც არაერთი აღნიშნავს და ყველამ ვიცით სისტემა არის ძალიან მნიშვნელოვანი აი მაგალითად ამერიკის სისტემა ისეთია რომ აი ისეთი პრეზიდენტი როგორც დონალდ ტრამპი არის აი ყველა ცვის ხო მოულოდნელი იყო და მაინც გაუძლო თუმცა საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება ხო და ასევე აი მინდა შევეხო კიდევ ხო წულუკიანის ხმედებს რომელიც ჩემს აზრით არასათანადო ოთ არის დაშჭილი. ჩემს აზრით უფრო მკაცრად უნდა დაისაჯონ. ამხელა ესე იგი, აი მე მაგალითად სოციალურად დაუცველი ვარ და ჩვენ ისედაც მიზერული თანხები შეგვიმცირეს, თვითონ ორმაგი ხელფასები აქვთ, როდესაც ერთიც არ ეკუთვნის და კიდე გაუმჭვირვალობაა და ამისათვის სიტყვიერი სიტყვერად კი არა, ძალიან მკაცრად უნდა დაისაჯონ გაუმჭვირეს ინფორმაციას რომ არაწვდიან დახარჯული თანხების შესახებ. დიდი მადლობა, გალბატონო, მადლობა არისთვის რას უპასუხებთ ეფექტური ფოჩურის ერთი რაც ერთ-ერთი უმთავრესი მესეჯი და კალბატონის განცხადება რაც იყო სრულად ვეთანხმები მე პირადად როგორც მოქალაქე რომ ჩვენს აქტიურობაზე არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული და მოქალაქეები უფრო აქტიურები უნდა იყოთ სწორედ კვლევის ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიგნებაც ეს იყო რომ პრობლემა არ არის სამხრივი პრობლემა არის ორმხრივი თუმცა მიუხედავად იმისა რომ მოქალაქეები არ არიან სათანადო აქტიურები ესეც ამ მოქალაქეების გააქტიურების ვალდებულებაც არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა იმიტომ რომ თუ სახელმწიფომ არც განგზობადი განათლებით სხვა სხვა ტიპის ღონისძიებებით ვერ მოახერხა ის რომ მოქალაქეები გააქტიუროს
საკუთარი საქმიანობის ასე ვთქვათ ზედამხედველობაში და საქმიანობაში ჩართულობაში, ხო? ბუნებრივი არის სულ რომ იდეალური ინსტიტუციური ჩარჩო გქონდეს და იდეალური საჯარო მოხელეები და პოლიტიკოსები გყავდეს, ჩართულობა უზრუნველყოფილი ვერ იქნება. ამიტომაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ თავად ვიყოთ აი ცვლილების მამოძრავებელი ძალა, რა ცვლილებაც ჩვენ გვინდა და ჩვენ თავად მოვითხოვოთ იმ შედეგის დადგომა, რა შედეგის დადგომა გვინდა. არა ისე რომ ვთქვათ ჩვენ ჩვენი უკმაყოფილება ესე ძალიან ვიწრო საუბრებში გამოვხადოთ. ის რომ ჩვენ რა კონკრეტული საკითხი გვაწუხებს, უნდა ავდგეთ შევისწავლოთ და შემდეგ უნდა მივიტანოთ ხელისუფლებამდე და აი ეს კვლევაც ემსახურება იმას რომ აი ამ მიტანის არხები რამდენად კარგად მუშაობს. ბუნებრივი არის ჩართულობის უზრუნველყოფა ვერ მოხდება თუ მოქალაქეებს არ ეკნებათ იმის ცოდნა და იმის სურვილი რომ კონკრეტული პროცესების გადაწყვეტაში მათ მიიღონ მონაწილეობა და ესეც სამწუხაროდ უნდა თქვა ეს ჩემი პირადი მოსაზრება არის ჩვენი პოლიტიკური სპექტრის პრობლემა იმიტომ რომ ჩვენმა პოლიტიკოსებმა აი ამ 10 წლის დამოუკიდებლობის ფაქტიურად 25 წლის განმავლობაში ჩვენ აი ამ ნიჰილიზმის დაგროვებაში ხედავთ რამხელა როლი ქონდა სახელმწიფოს და პოლიტიკოსებს და იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც ამჟამად და აქამდე მოღვაწეობდნენ, იმიტომ რომ ადამიანები მასიურად ეძახიან იმას, რომ რა აზრი აქვს ჩართულობას. აი მე რო ჩემ პრობლემას მივიტან, რა აზრი აქვს, ეს ხომ არ შეიძლება და ხა. ადამიანებს, როდესაც კონკრეტულ ადამიანებს, როდესაც ერთი პრობლემა აწუხებთ, ხა აი ქალბატონიც თვითონ ამბობდა, რომ გამჭვირვალობა ყველას ძალიან წვავეთ აწუხებს და საჯარო დაცემლების გამჭვირვალობა ძალიან წვავე პრობლემა არის. ხო, როდესაც ადამიანებს ძალიან დიდ რაოდენობას ერთ და იგივე პრობლემა აწუხებს და ისინი ვერ ახერხებენ რომ აიძულონ ხელისუფლება შეცვალონ კონკრეტული მიდგომები, ეს არის რა თქმა უნდა იმ პოლიტიკური სპექტრის ბრალი, რომელმაც ხელი შეუწყო აი ამ ნიჰილიზმის დაგროვებას, ზოგადად საჯარო სივრცის და საჯარო დაცებულებების და საჯარო ადმინისტრების მიმართ. ამ საკითხების ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც აი ახლა ამ ფონზე კიდევ ერთხელ რაც გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნე, გავიმეორებ, რომ თვითმმართველობის არჩევნები კარზეა მომდგარი. ძალიან მობილიზებული უნდა იყოს საზოგადოება და უნდა ავირჩიოთ ისეთი ხელმძღვანელობა თვითმმართველობის, რომელიც მართლა რეალურად გადაწყვეტს ჩვენს პრობლემებს. და ერთი რაღაც მინდა კიდევ დავამატოთ, ნუ გიორგი, რომ ძალიან სამწუხარო ჩვენ აი გასული თვეების განმავლობაში ძალიან ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე დავდექით, როდესაც ადამიანებს ფაქტიურად თვალწინ გაუქმეს თვითმმართველობები და თვითმმართველის ერთეულების სტატუსები გაუქმეს, მაშინ როდესაც საზოგადოების ძალიან მყარი და ძალიან აქტიური პოზიცია იყო რომ ამ თვითმმართველობების გაუქმება არ უნდა მომხდეს, არიყო ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების ფაქტიურად აბსოლუტური უმრავლესობის პოზიცია იყო რომ ამ მუნიციპალიტეტების გაუქმება ეს იყო არასწორი ნაბიჯი და დეცენტრალიზაციის გაღრმავების აი ამ პროცესს ეწინააღმდეგება და თვითმმართველობის ძალიან ბევრ პრინციპს ეწინააღმდეგებოდა და უშლიდა ხელს და ის რომ აი ამ მოქალაქეებს აი თვალწინ ფაქტიურად გაუქმეს მათი ძალიან დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად თვითმმართველის სტატუსი, ხო, ერთეულის სტატუსი, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და რომ არსებობდეს განვითარებული ჩართულობის მექანიზმები, სადაც მოქალაქეებს შეეძლებათ რომ ძალიან ბევრი ბერკეტი გამოიყენონ იმისთვის რომ ეს სტატუსი არ გაუქმდეს, ხო? რა თქმა უნდა, ასეთი პრობლემების წინაშე ჩვენ არ დავდგებოდით და პირველ რიგში ეს ხელისუფლება უნდა გაიაზროს, ბუნებრივია, რა არის თვითმმართველობა, რას ნიშნავს ჩართულობა და რას არგებელი მოაქვს ამ ჩართულობას პირველ რიგში მათთვის. დიდი მადლობა, დრო ამოგვეწურა ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი საბა ბუაძე იყო ღია სტუდიის სტუმარი. მადლობა საბა მომზადებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. თქვენ თავზეთ მადლობას მოახსენებ ჩვენს მსმენელებს ჩართულობისთვის და ყურადღებისთვის. ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩაკოშვილი მუშაობთ გადაცემაზე. ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებ ჩვენო ძირფასო. Студия.